როდესაც სასერტიფიკატო ფარმაციის კურსი დავამთავრე, გადავწყვიტე, რომ სადიპლომო ფარმაციის კურსი ისევ იმავე კოლეჯში გამეგრძელებინა. ამის მიზეზი იყო, პირველ რიგში, კოლეჯ არშის სწავლა ჩემთვის ძალიან ეფექტური იყო. როგორც თეორიული, ისევე პრაქტიკული ცოდნა ბევრად უფრო გამომიმუშავდა, რაც ჩემს მომავალ სამუშაო გამოცდილებას დაეხმარება. მჯერა, რომ აქ მიღებული გამოცდილება და ცოდნა კარგ საფუძველს უქმნის ჩემს მომავალ სამუშაო გამოცდილებას. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კოლეჯი ყურადღებას აქცევს პირადად ჩვენს განვითარებას, არა მხოლოდ პროფესიული მხრით. კოლეჯ არში მე არ მიგრძნია თავი მხოლოდ კიდევ ერთ სტუდენტად, არამედ ვფიქრობდი და ასევე ვფიქრობ, რომ აქ ჩემი წარმატებისთვის პირადად ზრუნავენ. როდესაც მქონდა კონკრეტული კითხვა ან პრობლემა, ლექტორები ყოველთვის მზად იყვნენ დამხმარებოდნენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამგვარ საპასუხისმგებლო ეტაპზე. ამიტომაც ზუსტად ეს ფაქტორები, როგორც კოლეჯის კარგი განათლების სისტემა, მზრუნველობა და მხარდაჭერა სტუდენტების მიმართ იყო მიზეზი, რის გამოც გადავწყვიტე სადიპლომო ფარმაციის კურსი ისევ კოლეჯ არში გამეგრძელებინა.